წარმოვიდგინოთ, რომ საქართველოს არის პაციენტი. საქართველოს არის ავადმყოფი, რომელსაც ძალიან ბევრი დაავადება ჭირს. სიღარიბე, შეხარჩენი ბატონი, უსამართლობა, გაუნათლებლობა, ესენი ჩათვალეთ, რომ ისეთი დაავადებები, როგორც გრიპი და წითელა და რაღაცა. ერთპიროვნული მართლობა ჭირს საქართველოს. ბევრი წვრილმანი პრობლემა, მაგრამ ესე თავარი ყველაზე მსუხე დაავადებები, რაც აქვს საქართველოს არის ეს რაც ჩამოთვალე და ყველანი ჩვენ საზოგადოება ვართ მისი, ასე ვთქვათ, ოჯახის წევრები ან ჭირისუფლები, რაღაცა გვინდა რომ საქართველოს აღარ იყოს ავადა. ხედავთ როგორ იტანჯება მასთან ერთად ჩვენც ვიტანჯებით, იმიტომ რომ ტვირთად გვაწევს წარმოვიდგინოთ რაღაც პაციენტია ჩვეულებრივი და ყველანი თანხმდებით იმაზე რომ ესე ცხოვრება აღარ შეიძლება. ძალიან რთულია ჩვენ დროის უმეტეს ნაწილი მიაქვს მის ამ პრობლემებს და მოკლედ არ გამოვა ესე ცხოვრება, რაღაც უნდა შევცვალოთ. ამ შეფასებაში უმეტესობა თანხმდებით, შეიძლება ზოგი ფიქრობდეს, რომ რომელიღაც დაავადება უფრო მნიშვნელოვანია და მალე უნდა უკურნალოთ, ზოგი ფიქრობდეს, რომ რაღაც სიმპტომი უფრო მნიშვნელოვანია, მაგრამ სიტუაცია რომ სამკურნალოა მაგაზე თანხმდებით. ამ სიტუაციაში როგორ იქცევიან ადამიანები, როდესაც ოჯახის წევრი ყავთ ესე ავად. რა თქმა უნდა, მიდიან ექიმთან, ხო? ექიმს როგორც წესი ვირჩევთ ხოლმე, რაც გავიკითხავთ, გამოვიკითხავთ, ვინ არის კარგი ექიმი, ამას ვინ კურნალობს და ისე მივდივართ, მაგრამ ეხლა წარმოვიდგინოთ, რომ არის სიტუაცია, რომ ეს პაციენტი სადღაც შუა ოთახში წევს და ყველა ვინც თავი ჩათვალა ექიმად, მოდის და ცდილობს თქვას რა უნდა, როგორ უნდა უკურნალოთ ამ პაციენტს. ზოგი ძალიან უცნაური ხალხი მოდის, ზოგი ძველი ექიმები, ვინც ადრე კურნალობდა, მაგრამ ვერ უკურნალა, ისეთი ხალხი მოდის. ახალი კლინიკები გახსნეს ბატონო და ვიღაც ახალი პატარ-პატარა ექიმები დაიმატეს, მაგრამ მთავარი ექიმებად ისევ თვითონ არიან, ზოგი ესეთი ხალხია. ზოგი რაღაცა შარლატანი მოდის, რაღაცა ფუჩეჩი იძახის ესე და რაღაცა ყვავი ისე მოხარშე, ორთქლი არ გამოუვიდეს, რაღაცა ესეთებს იძახის, რომ თვითონ ასეთი ქმედებები მოარჩენს საქართველოს. ზოგი მოდის და სპეციალურად რაღაც უცნაურ წამლებს იძახის, რომ აი მე ვიცი, ჩემი ახლობელი ამან მოარჩინა და როგორ მე ეს წამალი უნდა ვიშოვოთო. და დღეს ასევე საქართველოს კურნალობა მიბარებული ყავს ვიღაც ექიმს, ბატონ ბიძინა ექიმს, რომელიც 13 წელია მკურნალობს და ისევ იგივე ავადმყოფობები გჭირს. დიდათ ვერაფერი ვერ რაღაც სიმპტომებს უმკურნალა, რომელიც წინა ექიმა დატოვა, რაღაც მუწუკებს მოარჩინა, რაღაცა ყურის ტკივილი გაუყუჩა, რაღაცები, მაგრამ მაინც ავადმყოფია რა ეს ჩვენი საქართველო. მაინც ვერ შველით. და ამ სიტუაციაში, როდესაც ეს ძველი ექიმი აღარ მოგწონს, მაგაზე შეთანხმებული ვართ, რომ ძველი ექიმი არ შეიძლება 13 წელია არ შეიძლება პაციენტს კურნალობდა, ვერ უკურნალდა, კიდე გქონდეს იმის პრეტენზია, რომ შენ ხარ კარგი ექიმი, ან შენ უნდა დაგტოვოთ მთავარ ექიმად, ბიძინა ექიმი. ხო და აი, კაი, ბიძინა ექიმი დავივიწყეთ იქით, მაგაზე შევთანხმდით, რომ მოსაშორებელია. მაგრამ აი, საქართველოს რას უშვებით, ეგ ხო მოსაფიქრებელი გვაქვს რა, როგორ მკურნალობთ. წარმოიდგინეთ, რომ ასე წევს შუა ოთახში პაციენტი საქართველოს, ჩვენ თავზე ვადგავართ, ვისაც პრეტენზია გვაქვს, რომ ექიმები ვართ და შეგვიძლია რაღაც დიაგნოზი დავსვათ და მკურნალობა დავუნიშნოთ ამ პაციენტს და ჩვენ გარშემო ხართ ყველანი თქვენ, რომლებიც თქვენი საქმე გაქვთ უბრალოდ გული შეგტკივათ საქართველოსზე და ცდილობთ ამოირჩიოთ, რომელი ექიმი არის სწორი, რომელი ექიმს უნდა ანდოთ თქვენი პაციენტი, ჩვენი საერთო პაციენტი, რომ დროზე უმკურნალოთ და ბედნიერი იყოს ისიც იმას თავის ცხოვრებას მიხედავთ, ჩვენ ცხოვრებას მიხედავთ, გამდიდრდეთ და ის პრობლემები, რომელიც გვაქვს და რომელიც ჩვენ ცხოვრებას ამძიმებს, რაღაცნაირად მოიხსნას. ხო და ამ სიტუაციაში ჩვენი გადმოსახედიდან ესეთი სიტუაცია, რომ ჩვენ ვდგავართ, ვიძახით, რომ აი ამ პაციენტს აი ეს ჭირს, თავარი ამას უნდა უმკურნალოთ, ეს რაღაცა სხვა რაღაცეები, რაც არის მოწუკება, რაც გამოაყარა, ან რაღაცა რო ვერ ხედავს, ის არის გვერდითი ეფექტი რაღაც დაავადების, ამიტომ ასაგებია, რომ შეიძლება გვერდით ეფექტსაც იმ მომენტში უმკურნალო საჭირო იყოს, იმიტომ რომ რაღაც სიცხე მაუწიოს პაციენტს 42-ზე და მე გარდაიცვალოს. ეგეთი რამეც ხდება. მაგრამ შეიძლება იმას იქვე უმკურნალო, მაგრამ თავარი ქრონიკული დაავადება რაც ჭირს, ის თუ არ განკურნე, შანსი არ არის ეს პაციენტი გამოჯანმრთელდეს. რაღაცა ცოტა ხანი შეიძლება თვალებში უკეთ გამოიხედოს, მაგრამ ისევ შებრუნდება, ისევ დაავადდება და ისევ ჩაწვება.
ხო და აი ჩვენ ხედავთ რომ ჩვენ ვდგავართ ესე ვიძახით ამ ყველაფერს ახლა რაც გითხარით და გვერდზე დგანან ვიღაც უცნაური ხალხი რომელიც ექიმობას ბრალებს და აშკარად ისეთ რაღაცებს იძახიან რომ არაფერ შუაში არ არის ექიმობასთან მართლა რაღაცა კვერცხის ნაჭუჭი და დაბქვი და პაციენტს დაალევინე რაღაცებს იძახიან კომბოსტო დააფარეთ გულზე სიცხეს გამოიტანს რაღაცებს მე მოკლედ ხო და ჩვენ ვიძახით რომ ხალხო ვირფას საზოგადოებაო ეს ხალხი არაფერ შუაში არ არის რაღაც იგიჟებს იძახიან ამის გამო თუ გინდათ რომ დაგიმტკიცოთ რომ ის ექიმი ცდება და მე ვარ სწორი ექიმი აგერ აი მოგვაქციეთ ყურადღება ერთმანეთის არგუმენტებს როგორ გავაქარწყლებთ რაღაცა როგორ დავამტკიცებ რომ ის რასაც იძახის არაფერი კავშირი არ აქვს ექიმობასთან ხო და ამის ნაცვლად რომ ეს სხვა ექიმები მე დებატონ ამ კურნალობის მეთოდებზე მაგის ნაცვლად უბრალოდ ხმამაღლა იწყებენ ყვირილს ისე ხმამაღლა რომ ჩემი ხმა გადაფარონ და თქვენ გესმოდეთ მარტო მაგათი ხმა და ჩათვალოთ რომ ეგ არის ერთადერთი სწორი ეგ არის რაზეც თანხდება კონსილიუმი აი ნახე რა ხმამაღლა ყვირის იქ თავარი ექიმი გვარამია ექიმი თავარი არხი ექიმი თავარი ექიმად არ ჩათვალ თავარი არხი ექიმი გვარამია ექიმი გახარია ექიმი ნახეთ როგორ ლელო ექიმი ჩაუცმია ყვითელი ფარაჯა და დგას და საბაბუაძე ყავს რეზიდენტურად გადმოდგარი წინ და აი აყვირებს საბაბუაძეს ბოლო ხმაზე ხო და ჩვენ ვიძახით და ვცდილობთ რომ ხალხო მოიცათ ხმამაღლა ვინც ყვირის არ ნიშნავს რომ უკეთესი ექიმია ვინც ჩემი ხმის გადაფარვას ცდილობს ის პირიქით ცდილობს რომ თქვენ მოგატყუოთ და ეს ავატყოფი ნებით უნებლიეთ განზრახ თუ განზრახველად ცდილობს დატოვოს ავად ამ სიტუაციაში რას ხედავთ რომ რაღაცების გამო ძალიან რაღაც უცნაური პროცესი მიდის ვიღაც ორი ექიმი ერთმანეთში ვერ შეთანხმდა მთავარი არხი ექიმი და გვარამია ექიმი და მთავარი არხი ექიმი მუშაობს გვარამიასთან რა მოკლედ მის კლინიკაში არაფერი ცალკე დამოუკიდებელი ექიმი არ არის და უცებ რაღაც ისეთი მოხდა რომ რაღაც ერთმანეთში ვერ გაიყვეს და მთავარი გვარამია ექიმმა ნაცვლად იმისა რომ მთავარი არხი ექიმის თანაშემწეები გაეშვა რაღაცა უფრო იაფი ეს ჩაეცმია მისთვის ტანსაცმელი და რაღაცა უბრალოდ გაუშვა რა სამსახურიდან ხო და მე შევხედე ამ სიტუაციას და მაგიდის გარშემო ამ კონსილიუმზე ვიღაცა ერთით ნაკლები მოყვირალი ექიმბაში გაიჩნდა ვიღაცა შარლატანი ექიმი რომ ექიმობას იბრალდა და უბრალოდ წავიდა ხო და ამ სიტუაციაში ჩემთვის ხო უკეთესი მდგომარეობა უფრო ნაკლები ხმამაღლა მოყვირალი სისულელის ხმამაღლა მოყვირალი ხალხი დარჩა ეგ ერთი და მეორე პაციენტისთვისაც ხო უკეთესია კაცო ხო გაიზარდა შანსი რომ თქვენამდე ხმა მოვაწვდინო რომ ნაცვლად იმისა რომ ყვავის ემოხარში ორთქლი არ გამოვიდესო ვიღაცებს უჯერებთ მაგის ნაცვლად ტკივილგამაყუჩებელი დაუნიშნოთ ქრონიკული რაღაც სამკურნალო რაც არის დაუნიშნოთ წამლები რაც მართლა ჭირდება ის დაუნიშნოთ და ცხოვრების წესის შეცვლაზე დავითანხმოთ როგორც პაციენტი ისე მისი გულშემატკივრები თქვენან ხო და ამ სიტუაციაში ჩვენ გამოვდივართ და ვიძახით რომ ძალიან კარგი რომ ერთით ნაკლები შარლატანი ექიმბაში ეყოლება ამ კონსილიუმს იქნება როგორმე ჩვენი ხმა მივაწვდინოთ გულშემატკივრებამდე და პაციენტამდე და იქნება როგორმე დაგვიჯერონ და ამ სიტუაციაში გამოვდივართ და ვიძახით რომ კი მთავარი არხი როგორც იქცეოდა არ შეიძლება ის წარმოვიდგინოთ როგორც ოპოზიციური ტელევიზია და როგორც რაც კრიტიკული მედია კრიტიკული მედიის დეფინიცია ალბათ არის რომ მედია სადაც განსხვავებული აზრი ისმის დებატებია და რაც ნებისმიერ აზრს კრიტიკულად უდგებიან მარტო მთავრობას აკრიტიკებენ კი არა არამედ აზრს უდგებიან კრიტიკულად როცა საკრიტიკებელია ვინმე იმას ესე არ გაუტარებენ აი ეს არის კრიტიკული მედიის დეფინიცია ხოლო რა თავარი არხი აკეთებდა იყო უბრალოდ პარტია ახალის PR სამსახური წინასაარჩევნოდ ნახავდით მელია ასე მელია ისე მელია ტაფამწვარზე მელია დილით მელია საღამოთი აი მეც არაფერს არ აკეთებდა თავიანთი პოლიტიკური პარტიის ხარდამჭერებსაც კი არ უშვებდნენ ეთერში აგერ იაგოსთან იყო ცოტნიკო და მოყვა როგორ ბლოკავდნენ თავარი არხის ეთერში თავარი არხი მათ შორის თქვენთვის როგორც პაციენტის გულშემატკივრებისთვის იკავებდა ადგილს
ინფორმაციის წყაროსი. და თქვენ უბრალოდ რაღაცა ილუზიაში გაცხოვრებდათ, რომ სინამდვილეში სამყაროში ესე კი არ არის, ან პაციენტს ეს პრობლემა კი არ აქვს, აი ეს პრობლემა აქვს, გამიგე და როცა სხვა პრობლემაზე მიგითითებდათ, თქვენ აღარ გრჩებოდათ იმის დრო და ენერგია, რომ მართლა გერკვიათ ერთთავარი არხი, სიმართლეს გეუბნებათ თუ ტყუილს გეუბნებათ. ხე, რომელმაც ნაყოფი არ გამოისხოს, მოჭერით და ცეცხლში გადააგდეთ.